ეხა მინდა გადავიდე სააკაშვილის პრეზმდივანი, რაც ლაპარაკობს, ესე ვთქვათ, იქ დაჭერები და კორუფციული ამბები რომ მიდის, ეს ერმაკის საქმე თუ გაგიგიათ ყველას თქვენ, ესე იგი ანდრეი ერმაკს გირაოს ვუფარავ. სააკაშვილი ახლა თავისუფალი რომ იყო, ზუსტად ასე მოიქცეოდა. ხო, ნუ ფული კი აქვს და მოიქცეოდა რა. და შენ საიდან პრეზმდივანს ამხელა თანხა საიდანო უწერენ რა. აი და აი, კარგით. ეხა ხო, რა მინდოდა მე თქვა კიდე რომ სააკაშვილთან დაკავშირებით, რომ დღეს გავიგე, რომ იმას რა ქვია ხაბეიშვილი გადაუყვანიათ, ლევან ხაბეიშვილი სააკაშვილის საკანში და ნუ ეხა მოკლედ ეს ორნი ერთად იქნებიან და ვიდეოა გადაღებული კიდე როგორ შედის კამერაში, იმიტომ რომ თქვენ იცით იქ ვიდეოებია დამონტაჟებული კამერები და მოვიპოვე ეს ვიდეო და თუ შეიძლება მინდა განახოთ რა. აი ესე დაფთა, ესე დღეშია გიჟის გავსი გიჟ. კაი ბიჭე, ნუ მიწყე, ნუ ბიჭე, არა, ეს მართლა ესე კი არ ზის. აი როგორ ზის ეხა განახებთ რა. ეს გამადიდებელი უჭირავს, გამადიდებელი მაგარია.